კარგი მეჯინიბე იყო ბაღდათის ხალიფა. ბავშვობიდან უყვარდა ცხენები. უვლიდა და არაფერს აკლებდა საყვარელ ცხოველებს. კარგი, ჯიშიანი ცხენის საყიდლად არანაირი ფული არ დაენანებოდა. ყველა მიცოდა მისი ასეთი სიყვარული ცხენებისადმი. და თუ კი გაიგებდნენ, რომ სადმე საუკეთესო ცხენი იყიდება, მაშინვე ბაღდათის ხალიფას ატყობინებდნენ. ერთხელაც გავარდა ხმა, რომ ერთმა არაბმა ძალიან ლამაზი, ჯიშიანი და ძვირად ღირებული ცხენი ჩამოიყვანაო. შორეული ქვეყნიდან ჩამოყვანილი ცხენი მართლაც ულამაზესი აღმოჩნდა. ამაყა დატრიალებდა თავს და ქარზე შლიდა თავის ლამაზ ბაბარს. თითქოს იცოდა, რომ ყველას მოწონებას იმსახურებდა. დაინახა თუ არა ხალიფამ ეს ცხენი, მაშინვე გადაწყვიტა მისი ყიდვა. რამდენიც არ უნდა დამიფასონ, ეს ცხენი ჩემს საჯინიბოში უნდა მყავდესო, გაიფიქრა ხალიფამ. კარგადაც მოუგუბლი და არაფერსაც არ დავაკლებო. 2000 ვერცხლი დაუფასა პატრონმა თავის რაში. არც უფიქრია ხალიფას ისე ჩაუთვალა ვერცხლები არაბგან ყიდველს. სიამაყით და სიხარულით ჰქონდა ავსებული გული. ასეთ ჯიშიან ცხენზე არც კი უცნებია. ახლა კი ის მისი საკუთრებაა. რამეში ჩამიყარეთ ეს ვერცხლები, თორემ ჯიბეში ვერ ჩამეტევაო? უთხრა არაბმა ხალიფას. გაუსე სტომრები ვერცხლით და მიაწოდეს ვაჭარ არაბს. მოჰკიდა ხელი მოხერხებულმა არაბმა ტომარას, გადაჰკიდა ცხენს, თვითონაც ზედ მოაჯდა და გააჭენა. უცებ ვერ მიხვდა ხალიფა რა მოხდა მის თავს. როცა გონს მოეგო, ჯარი დაადევნა გაქცეულს, მაგრამ მისი კვალიც კი გამქრალიყო. დიდხანს ცდილობდნენ მოეძებნათ გაქცეულები, მაგრამ ამაოდ. დაღონებული ჯარი ხელცარიელი დაბრუნდა ხალიფასთან. დარდით აღარ იყო ხალიფა. ფულიც დაკარგა და ცხენიც. გაბითურებულად გრძნობდა თავს. ისე ფულზე არ დარდობდა, როგორც საოცნებო რაშზე. ღამეც ვერ იძინებდა. სულ ეს იზმრებოდა სიამაყით ახსავსე, როგორ მიაჭენებდა ულამაზეს ცხენს. 2 დღე და 2 ღამე არ ზინებდა ხალიფას. ადგილს ვერ პოულობდა. ჭამაც კი გადაავიწყდა დარდისგან. მესამე დღეს კი ისეთი რამ მოხდა, რასაც არავინ ელოდა და არც დაიჯერებდა. არაბი ვაჭარი ხალიფას სასახლეს მოადგა და ცხენიც მოიყანა. გახარებულმა ხალიფამ არაბს გაკვირვებით შეეკითხა: რატომ ხმენ ასეო? მან მოახსენა: შორს ვიყავი წასასვლელი და ასეთ სიმძიმეს მარტო ვერ წავიღებდიო. რომ მეთხოვა, ნებით არ გამატანდი ცხენს, არ მანდობდიო. ვერცხლი მძიმეა, გზა კი შორი მქონდა. ტვირთი მოხერხებულად მივიტანე და ცხენი კი უკან მოგიყვანეო. გაკვირვებას ვერ მალავდა ხალიფა, ვერ დაეჯერებინა მომხდარი. ვინ მოგდევდა? ცხენი რომ ცარ მოგიყვანა, მაინც ვეღარა გიპოვებითო. გაიცინა არაბმა და ასე უპასოხა: შენ კი დაგემალებოდი, მაგრამ ღმერთს ხომ ვერ დავემალებოდიო. მას რა პასუხს გავცემდი მერეო? თანაც რაზედ უნდა მომეტყვილებინე და ავი რაზედ უნდა გამეკეთებინა? შენ ხომ ჩემთვის არაფერი დაგიშავებიო. ავს თუ ვიზამდი და ღმერთს შევწოდავდი, მერე მეც რამე ავი დამემართებოდაო.